Մոգրե, չեն դա ուրունդիտ վիրդապիր էթերշի, դա ուչա թենգո թեպզածը, դա նիկա ուբոլածը, թենգո պիրոլ ռիկշի, մոգոց ոտեպս դետ ալեպս, դա գույխսիս դետ ալեպս, իմ զեր, աձ խոլաս գոա ինտերեսեպս, անուկ անոն իրոդիս շետի արվեցիրամդեն դամուշավ է բոլ են շետախմ է բոլ իղո այս իդիա, ամազած գոյտգոյս թե ենգոտը շեմ դեկ ուկո է պրոցեսպսած գավա անալիզեպտ մաստան է իրթատ իգիվ է կուտխիտ ռատոմ գոգս օպտիմիզմի սապուծոլ Դա իրվելի կիտխա թենգորոգործտքոյիտ կանոնիս ռապրոցեդուր է բիա, սանամ կանոնի ամոքմը դետա։ Իրվելի մոգ է սալում է բիտ, սալիամ ձիմ է պրոցեսիս մոմսրենի ուարդ, մագրամ ես էց ոսախտելի դա կադա սատանի իխոտ Հաչեղեմա կոնքրետուլ նացիլս, հաց եխեմա կանոնի զալաշի շեսուլաս, իրվելիք շի ուղտեմա իսրոմ, այս կանոնի սամիտգի սուադաշի կադա եկզավնել բա Սակարտոլոս պրեզիդենց, անու մակսիմում արի սամիտգը շեուզլիատ խոալած կադա ագզավնոն, պրեզիդենց ագուս կանոնի շեղա ծալաշ։ Անու մակսիմում ես արի ծամետի դղե դա խվելած է շեմ չինրով է բուլվադեպշի շույդիրուատ դղե մակսիմում, մինիմում շույդիրուատ դղե մակսիմում ծամետի դղե սատղաց ալվատ ռուա աթի ունիսի արի սաբոլով պերիոդի ռոցա ակցիազ է գամունստրոլ էվի ուշոլոտ ռոգործ մոնացիլ է էվի, մեծ ռոգործ մոնացիլ է ռիգիթի Սակարտոլոս մոգալակ է, ռոմելից գարդա պոլիտիկուրի պարտի իսա, ակ չեմի Եվրոպուլի մոմավուլիստույս վիդեքի ինդա, վիդեքի չեմց մեկ օբրևտան ենտա, չեմց ոջախից ավրևտան ենտա, ակարից նուշոլովանի սակիտ, խիրով չու են գացնով է խալիսիանի դա ձալիան բետներևիս մոմտանի, ակի խո ախալ գազդեպիր, ոմ լսաց էմոցի էվի կոնդա ձալիան բերիշ, սխադա սխագվարի, դա ես էմոցի էվի սորետաց արիս ասուխի իմազեր աց կարտուլ Քարտուլմա սազոգադոյվամ կիտև էրտխել գայիղվիձա, դա Քարտուլի սազոգադոյվա արիս չամող ալիբևուլիրոտ գերս չո են գումարթավուս ռուսուլի ռեջիմի, ռուսուլի ռեջիմի ռոմելսաց չաբետոն է բուլի սիստեմա ագուծ, անոյդ ինետ առաղ մոշտա էրթի ադամիանեցքի ռոմելմաց շեեց, ռոմելսա չեեց լո թավի շեեք, ավեպինա դա էրթմանեց, մի ուխետավոտիմիցա ռոգորի սախեևի կոնդնատ, խո ադամիանեց արգուանդնեն, իսին գարշի գայիղույցա, դա կոնքրետուլից արմատևիս սապուծոլի գավց, այկ կոնքրետուլի միզանի չանց, Եվրոկավ շիրի, վիզալիբերալիզացիա, ամերիկի շերտերուշ տատևթան, կետիլ դղեովա, դա ամդրոս վիղաց ադամիանևի ռոմլ
ხმათ ვარ დარწმუნებული, რომ მოქალაქეებში არის სხვადასხვა გვარი განწყობები პროცესთან დაკავშირებით. ზოგი უფრო მეტ აგრესია, ზოგი უფრო მეტ აქტიურობა, ზოგი უფრო მეტ ჩართულობას ითხოვდა. მაგრამ ერთი რაც უნდა ვიცოდეთ, ეკა არის ის, რომ ჩვენ უნდა გადავიდეთ რუტინულ შრომაზე და რუტინულ წინააღმდეგობაზე. 26 ოქტომბერს არ გვაქვს უფლება დაუმარცხდეთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ არ დაუმარცხდებით, მაგრამ არ გვაქვს უფლება, რომ დაუმარცხდეთ. და ესეთი სასიამოვნო რუსეთთან გამარჯვება, როგორც 26 ოქტომბერს იქნება, დარწმუნებული ვარ, არ ყოფილა არასდროს და არ იქნება არასდროს. და დღევანდელი დღე 28 მაისი შევა საქართველოს ისტორიაში, როგორც საფუძვლად, როცა ქართული საზოგადოება ტაქტიკურად გამართულად სწორად შეუტევს რუსულ ოკუპაციას და საოკუპაციო რეჟიმს საქართველოში. ესენი საოკუპაციო რეჟიმი არიან. ახლა დაიწყეს და დაძრეს თემა და უნდა საერთოდ აფხაზეთის აღიარება. ხვდებით ხო რაცაც? ამაზე უკვე პასუხი მიიღეს რუსეთისგან და ამაზე ცოტა მოგვიანებით. თუ გაგრძელდება ეს თემა, ისეთი პასუხი მიიღეს რუსეთისგან და სამხრეთ ოსეთისგან და აფხაზეთისგან, მე მგონი ძალიან გაუჭირდება და ამ თემით უსინდისო სპეკულაცია, იმიტომ რომ მათგან მიიღებენ ის პასუხს. და ბოლო კითხვა, თენგო თან წვიმაც დაიწყო, მოასწრად. ხო, რეფერენდუმი იყო შეთანხმებული ვინმესთან, ან რა იდეა ის, თუ არის თუ არა ისეთი იდეა, რომელიც რეალურად განხორციელებადია? ჩვენ უნდა შევჯერდეთ მნიშვნელოვან ტაქტიკაზე და სტრატეგიაზე. ამ საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, პარტიაში სმიდის განხილვა, რაც უკვე ესე საჯაროდ იყო, ამაზე საუბარი შეიძლება, მაგრამ ესეც როცა საჯაროდ იქნა განხილული, პირველ რიგში ტაქტიკურად რამდენად შესაძლებელია, ეს ერთი, და მეორე რამდენად საჭიროა რეფერენდუმის ნაწილი, იმიტომ რომ საქართველოს არჩევანი გადაწყვეტილია, საქართველოს მომავალი გადაწყვეტილია, ჩვენი მომავალი არის ევროკავშირში, ევროკავშირის ლიდერებიც ფიქრობენ, რომ საქართველოს მომავალი არის ევროკავშირში, ამიტომ კაფეო არჩევანი არის დღეს და ახლა. 26 ოქტომბერს არჩევანი არის რუსეთს და ქართველობას შორის, რუსეთს და საქართველოს შორის, ცივილიზაციას და რუსეთს შორის. და ქართველმა ხალხმა ეს არჩევანი გააკეთა და თვითონ არჩევნებია ჩემთვის ეს რეფერენდუმი და მე ასე უყურებ ამ საკითხს. მაგრამ რა თქმა უნდა, პარტიაში შეჯერდება საბოლოო აზრი და ჩვენ კონკრეტული მკაფიო გადაწყვეტილება ამ საკითხთან დაკავშირებით გვექნება. ასევე პრეზიდენტთან დაკავშირებით მინდა მადლობა გადაუხადო მას იმ ინიციატივისთვის, რომელმაც მკაფიოდ გამოხატა პროდასავლური პარტიების სამიზნე. მარტო რუსეთსა გამარჯობა ჩვენ არ ყმარა საქართველოსი, ყმარა ძირეული რეფორმები, რომელიც უნდა ჩატარდეს. ეს შეეხება ცესკოს, ეს შეეხება სასამართლოს, ეს შეეხება სხვა კონსტიტუციურ ორგანოებს. მადლობა ამ ინიციატივის და ამ ინიციატივის ირგვლივ, ყველა პროდასავლური ძალა არის ერთიანი. დანარჩენი არის ტაქტიკის და სტრატეგიის საკითხი, მრავალფეროვანი არჩევანი, ვინაიდან თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ქონდეს შესაძლებლობა, რომ მივიდეს და შემოხაზოს მისთვის სასურველი პარტია პირველ რიგში და ამ შემოხაზვით უარი უთხრას რუსულ რეჟიმს საქართველოში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. თენგო თევზაძე იყო ჩვენთან ერთად. ნიკა ობოლაძე შეაჯამებს ღევანდელ დღეს და ჩვენს გადაცემას. მანამდე მინდა ერთი რამე ვთქვა და ერთი სისუსტე კიდე და ერთი შიში რაც აქვს ქართულ ოცნებას, ეს არის შიში ხალხის სიმრავლის. ძალიან ეშინიათ, ეს იგრძნობა ყველაფერში, მათ პოსტებში, კომენტარებში, ტროლბოტებში, რომ ნებისმიერი ახალი სურათი და ეს ბოლო ესეთი ხალხმრავალი ძალიან შთამბეჭდავი ფოტოები და ვიდეოები იყო დადებული 26 მაისიდან და მათ თქვეს, რომ იცი რა, ეს და ფოტოშოპებულია ერთმა დეპუტატმა ბითაძემ თქვა, რომ არა მარტო ხალხია და ფოტოშოპებული, არამედ ჭადრებიც კი თურმე ფოტოშოპეთ და ფოტოშოპა ფოტოგრაფმა ვაკეში. ესე იგი, ხო წარმოგიდგენიათ, ვაკეში ფეხით რამდენი ხანი არ გაუვლიათ, ვაკეში კი არა, ზოგადად ფეხით რამდენი ხანი არ გაუვლიათ ამ ხალხს, რომ ჭადრების არსებობაც კი დააბიწყლათ ქუჩებში. ესეც ყველაფერი მათ სისუსტეზე მიუთითებს. მოკლედ, უამრავი სუსტი წერტილი აქვს ქართულ ოცნებას და შიდა სიცარიელე, ანუ ძალაუფლება, რომელიც რეალურად არაფერზე არ ეყრდნობა. მოკლედ, ეხლა მე დავიღალე და ნიკა გააგრძელებს. გამარჯობა. ეკა, მე მიმაჩნია, რომ კი, არის რთული ვითარება, ოღონდ გვაქვს ძალიან დიდი ოპტიმიზმის საფუძველი და ეს ოპტიმიზმის საფუძველი უნდა გავამყაროთ და უნდა გამოვიყენოთ. რთული ვითარება არის, იმიტომ რომ
ერთინადადებაში რო ვთქვათ, საქართველოს ბევრი აწეულის მანძილზე არ ყოლია ასეთი რუსეთიდან მართული და თან ასეთი ძალმომრეობითი ხელისუფლება ერთად კი აბარებს ქვეყანას. კი, ეს არის რუსეთიდან მართული და ძალმომრეობითი ჯამში ესეთი ხელისუფლება ბევრი აწეულის განმავლობაში ჩვენ არ ყოლია და ეს არის გამოწვევა, რომელიც უნდა დავამარცხოთ, მაგრამ ასევე არის სხვა საკითხები, რომელიც ასევე კულმინაციას აღწევს. ეს არის ის, რომ არასდროს საქართველოს ბოლო აწეულებში არ ყოლია ასეთი გაკოტრებული ხელისუფლება, როგორც მორალურად, ისე ინტელექტუალურად. აი, პოლიტიკური რიტორიკაც კი არ აქვს, მასონები რომ არ ახსენონ, ანუ პოლიტიკურ ლოგიკას ვერ აწყობენ ვერანაირად. და რატო ვერ აწყობენ, მაგას ვიტყვი. ეს ერთი, მეორე, არასდროს ქართველი ხალხი, არ ვიცი მე, ანუ არც წამიკითხავს, პირადად არც გამიგია ის, რასაც ხედავთ თბილისის ქუჩებში ბოლო ორი თვის მანძილზე. ადამიანებმა მართლა საკუთარი გულით რო სამშობლოს ატარებდნენ, ამოიღეს და ხრებზე შეისვეს, დროშები შეიკრეს, 15 წლის ბავშვები, 35 წლის ხალხი თუ 55 წლის ხალხი ყველა აქ დადის საკუთარი დროშებით, რომ გგონია რომ ხალხი არ მო 80 წლის ხალხიც მინახავს. მაგას ვამბობ, თან დროშები მოკრული, რომ გგონია რომ აი დღეს აღარ შეიძლება არ გამოვიდეს ხალხი, ან ვიღაც შეიძლება დაიღალოს, ისე გამოვა, ისე უცებ გაჩნდება. მერე 12 საათზე მეტროს ჩაუსწრებენ, იქ მღერიან საქართველოს გაუმარჯოსო. არასდროს ქართველი ხალხი არ ყოფილა ისეთი თავდაჯერებული და მარტო პირადად აი ხშირად ეხა თუ მიცნობს, უნდა მეუბნება რომ ეს ქვეყანა ესე თუ მიყვარდა არ ვიცოდი. ამას ამბობენ რომ როგორ გყარებია ეს ქვეყანა. ანუ ერი დაიბადა აი ამ ბრძოლაში, აი ამ გაზის ყუმბარებში, აი ამ ხელკეტების ტყმაში, ისე თავიდან დაიბადა რომ შეუყვარდა ეს ქვეყანა და მარტო 15 და 20 წლის ბავშვები ღერიან რაღაც 300 არაგველზე, პატრიოტულ სიმღერებზე და ამბობენ რომ ამ ქვეყანას არ დათმობენ. ამიტომ ეს ფაქტორი ჩვენ სასარგებლოდ, რა თქმა უნდა, მეტყველებს რომ ჩვენ ამას მოვიგებთ და არის დასავლეთი, რომელიც არასდროს არ ყოფილა ესეთი აქტიური და კმედიტი და რა თქმა უნდა მათ ეშინიათ სანქციებს. რაც შეეხება ხელისუფლებას, აი ესო არ მოუყვე, არ შეიძლება. უბრალოდ ეს ხელისუფლება ამბობს, რომ ყველა მისი მტერია. Ну, რუსეთზე თითქოს, რა თქმა უნდა, არაფერს არ ამბობენ, მაგრამ თითქოს რო ჩაეძიო, გეტყვიან რომ მტერია. ოღონდ დასავლეთის მტერია თურმე. ევროპაც მტერია. ერთი მეგობარი ყავდათ, ორბანზე ამბობდნენ, რომ ჩვენი მეგობარიაო. ორბანის მთავარი პოლიტიკური პარტნიორს უთხრეს, რომ ყობახიძის მკვლელობას აორგანიზებო. ანუ ოლივერ ვარჰეი, რომელიც ორჯერ წარადგინა კომისარად ორბანმა და არის უნგრელი, კი და თქვა, გამოვიდნენ და ამ ტექსტი გამოაცხეს და თქვესო, ეს ვარჰეიო არისო გლობალური ომის პარტიის წევრიო და უნდა და ჩვენი პრემიერის ლიკვიდაციაო დაგვემუქრა ამითო. ანუ უნგრეთის ელჩი დაიბარეს, უნგრეთის ელჩი გაიწვიეს ჩვენგან, რამე მოხდა? ანუ ეს რა სიგიჟესთან გვაქვს საქმე, რომ აი ამ დონის ფაქტობრივად ომი გამოგვიცხადა უნგრეთმა, ამას გვიყვებიან და მე ეს ნიუსად გავიდა, არაფერი არ მოხდა. აი ხა დღეს რაც მოხდა, მაგალითად გამოვიდა ეს ვიღაც მართლა არაკაცი და თქვა რომ მე ვცემო ადამიანებსო და სიამაქსო. ამის მერე როგორ შეიძლება და ან რაღაც ნორმალური პარლამენტის თავმჯდომარეა, ნორმალური ქვეყანა რო ხოლო და რამის გაგრძელება, რა თქმა უნდა, უნდა გადაყენებულიყო და რაღაც პასუხისგებლობაში უნდა მეცათ ადამიანს, რომელიც ამბობს, რომ ვცემ და კიდე ბევრს ვცემო. ანუ ყავს ხელისუფლება, რომელიც მთლიანად გაკოტრებულია და მარტო ძალაზია დაფუძნებული და მეორე მხრივ ყავ ვართ ხალხი, აბსოლუტური უმრავლესობა ვართ ხალხი, ვინც უბრალოდ აი ისე გვიყვარს ეს ქვეყანა, რომ დღეს შენს დაწერე და ჩემი თვალით ბევრი ვნახე, რომ ეს ხალხი უბრალოდ აქ ტიროდა. დღეს ამ გადაწყვეტილების მერე აქ ადამიანები უბრალოდ ტიროდნენ, ზოგ სათვალე ეკეთა, ზოგ ესე იწმენ და არც უნდოდა და აი იმიტომ კერტიროდე, რომ ვინმეს დაენახა. ერიდებოდათ იმის, რომ ცრემლი წამოუვიდათ, მაგრამ ჩუმად ტიროდა. დღეს აქ ხალხი ჩუმად ტიროდა და ეს გიჟები მართლა ხელისუფლებიდან გამოდიან და ამბობენ, რომ ამათო გამჭვირვალობა არ უნდა და ეგატირებდათ, არა? თავარი ის არის, რომ ჩვენ ამ კანონით, ჩვენ იმით, რაც ივანიშვილმა აი აქედან გვითხრა 29 აპრილს, რომ მე კანონს მივიღებ და ქვეყანას კურს შეუცვლი, იმიტომ რომ დავხურავ NGO-ებს, იმიტომ რომ გავასამართლებ ოპოზიციას და ასე შემდეგ, ჩვენ ამ კანონით გვითხეს ესეთი რამე, რომ ჩვენ დავიწყეთ საქართველოს გეოპოლიტიკური კურსის შემოჭრიალება. და ხალხმა ყველაფერი კარგად იცის და გრძნობს, აქ კანონზე კი არ იყო, ან რაღაცა ოდნავ ჟამეს შეზღუდვაზე კი არა, ამ კანონით გვითხრეს, რომ ჩვენ დავიწყეთ ეს ამ საქმის გაკეთება და ჩვენ შემოვატრიალებთ ამ კურსს და ამიტომ ტირიან ეს სამ. როგორც და ობრაიანმა თქვა, რომ ეს კანონი მხოლოდ ნაწილია მთელი ისტორიის. კი, რა თქმა უნდა, მხოლოდ ნაწილია მთელი ისტორიის, ასაც ისინი აპირებენ და ამიტომ ტირის ეს ხალხი და სანამ მართლა ვართ ისეთი ხალხი, ვინ ჩვენი სამშობლოსთვის შეგვიძლია, რომ რაღაც ცრემლი გადმოგვივარდეს და ვიბრძოლოთ და ვიომოთ და მართლა დროშები მოვისხათ და ისე ვიაროთ, დარწმუნებული ვარ, რომ გვაქვს გამარჯვების შანსი და აუცილებლად გავიმარჯვებთ. მათ ხმაში, ოცნების ხმაში არის ბზარი, მართლა არის ბზარი.
ბიზნესმენებშიც არის ბზარი, საგარეო სამინისტროშიც არის კითხვები, რა ხდება. მე ვამბობ, რომ მათ ელიტაში ნამდვილად არ უნდათ, რომ თავიანთი აწყობილი ცხოვრება, შეიძლება ქვეყანა იმდენად არ უყვართ, მაგრამ აწყობილი ცხოვრება გადაიყოლონ. ბიძინა ივანიშვილმა და ბიძინა ივანიშვილი ამას აკეთებს, ქვეყანასაც იყოლებს და რა თქმა უნდა ჩვენი ვალი რაც არის ისო, უნდა დავირაზმოთ, უნდა ისე გავიდეთ. იქნება ეს შემდეგი პროტესტი, იქნება ეს შემდეგი ბიზნესთვის ბრძოლა, თუ ბოლოს შეიძლება დაუცილებლად ბოლოს იქნება არჩევნები, უნდა გავიდეთ ისე, რომ გამარჯვება იყოს არჩევნებამდე გაფორმებული. ჩვენ ამისთვის უნდა გავაკეთოთ ყველაფერი. შეუძლებელია ქართული ხალხის 80% ირჩევს ევროპას და ნორმალურ ცხოვრებას. ქართული ხალხი არ გამოდის აქ, იმიტომ რომ რაღაც რაიმე აი უბრალოდ NGO-ს საკითხებს კი არა პროტესტებს გამოდის, თავის სამშობლოში ბედნიერად ცხოვრების შესაძლებლობა უნდა. ამიტომ შეუძლებელია რომ არ მოვიგოთ და ეს არჩევანი და ეს რეფერენდუმი არ გააკეთოს ქართულმა ხალხმა საბოლოო ჯამში და არ მოიგოს და არავირჩიოთ ევროპა. და ერთს ვიტყვი რა, აი ასულ ამბობენ არგუმენტი არ არის, რა თქმა უნდა ეს უფრო დიდი საკითხია ვიდრე კანონი, ეს უკვე ვთქვით, მაგრამ უბრალოდ 100-დან 100 შემთხვევაში ისინი სიტყვა აგენტს უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებას, როდესაც კობახიძე იყენებს ამ სიტყვას, ივანიშვილი იყენებს, ვინმე სხვა იყენებს, ოცნებიდან ყოველთვის უარყოფით კონტექსში იყენებენ. 100-დან 100 შემთხვევაში პლაკატებს აკრავენ, აწერენ, რომ აი ეს არის აგენტი, ეს არის ცუდი ადამიანი, ეს არის აგენტი. რიტორიკაში, პლაკატებში ყოველთვის იყენებენ უარყოფითად. როდესაც მდინარაძეს ეკითხებიან, რომ ეს შეკითხვა, ეს ხო მასტიგმატიზირებელი არ არის, ხომ არ არის შემთხვევით? ამაზე პასუხობს, უი არა, ეს ნეიტრალური სიტყვაა. ანუ ეხა უბრალოდ გითხარით ის ერთი არგუმენტი თუნდაც, რასაც მუდმივად ითხოვებიან, რომ არ შეიძლება შენ გამოდიოდე და ამბობდე, რომ თურმე უცხო ქვეყნის აგენტი არის ნეიტრალური სიტყვა და ამაზე ამბობდე, რომ არგუმენტი მაქვს. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ სიმართლეს თუ მოვძებნით და გამოვყოფთ, თორე ტყუილებზე ყველაფერი, აი ტოტალური მათი ყველა სიტყვა, ყველა კომენტარი, ყველაფერი არის ტოტალური ტყუილი. მსგავსი, რომელსაც აი რუსე, მე მგონი რუსეთსაც გადააჭარბეს ამით. კი, აი აქცემეს, ხო, ამიტომ ხაცარავა, აქცემეს ხაბეიშვილიც ცემეს და სხვა ადამიანები, უამრავი ადამიანებს ჩაუსაფრთენ და ცემეს. და როდესაც ეკითხებიან კობახიძეს, რომ აი კადრები, აი ადამიანების თვალი, აი სახე და არა, ეს არაფერი არ არის. 30-ზე მეტი ადამიანი ცემეს და არც ეს სისხლის ამას საქმე არ არის. აღზულ და რაზე ვლაპარაკობთ? გამოვიდა ვინც ცემა და იმან თქვა, რომ კიო ცემდა, სია მქონდა და ამ ყველაფერზე გვაქვს პასუხი გასაცემი, აი ესე რა. არ არსებობს ეხლა, არ არსებობს არანაირი თეორიული მიზეზი, ვინც საბოლოო ჯამში ბოლოს გამართდება იმით, რომ ერთ ხმას მაინც მიცემს ქართულ ოცნებას და ეს შეიძლება გამართდეს რაიმეთ. მე ვლაპარაკობ ბოლოზე და მანამდე ბევრი რამე მოხდება, მანამდე პროტესტიც იქნება, შედეგებიც დაიდება, მაგრამ ის ვინც მიცემს ქართულ ოცნებას ხმას, ის ხმას მიცემს საქართველოს გარუსებას. თუ ვინმე სხვანაირად ფიქრობს, საქართველოს იდენტობის დაკარგვას მისცემს ხმას. იმის რუსებმა გადაღებეს ქართული ეკლესიები აფხაზეთში და ამერიკელებმა გამოგვიყეს 9.5 მილიონი დოლარი გელათის გადახურვისთვის და უბრალოდ ქართულმა კომპანიამ წესერად ვერ გადახურა. დასავლეთი გვიყოფს მრავალ ასობით მილიონ ლარს, გამოუყვია ამ მთელი ამ 30 წლის მანძილზე, რომ ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები გადაერჩინა და ასე შემდეგ. და რუსეთს ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის დანგრევის მეტი არაფერი არ გაუკეთებია. ის ვინც ქართულ, ის ვინც ხმას მიცემს ქართულ ოცნებას, ხმას აძლევს სარწმუნოების წინააღმდეგაც, ხმას აძლევს ენის წინააღმდეგაც და ხმას აძლევს მამულის წინააღმდეგაც. იმიტომ რომ მამულიც ენას და სარწმუნოებას თავიდან ბოლომდე გვართმევს რუსეთი. და ყველაზე დიდი ცინიზმი ის არის, რომ ის ვინც უზრუნველყოფს ჩვენ სუვერენიტეტს, 3 ბილიონიანი ერი ვართ. აი ამ რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, აი ამ მეზობლებში, როგორც ყავს და იმით რომ ვარსებობთ იმ თავისუფლების ხარისხით, აქამდე როგორც მოვედით და იმ სუვერენიტეტით, ყველაფერი არის უდიდესი ნაწილი, გარდა იმისა, რომ ჩვენ თავს ვიცავთ და ჩვენ 3 მილიონი კაცის დამსახურება, უდიდესი ნაწილი დამსახურებაა დასავლური წესრიგის და დასავლური კულტურის და დასავლური ცივილიზაციის, რომელიც საქართველოს მუდმივად ეხმარებოდა ფინანსურად, მორალურად, პოლიტიკურად, სამხედრო თვალსაზრისით და წესრიგი დაამყარა მსოფლიოში და თქვა, რომ პატარა ერების დაჩაგვრა არ შეიძლება. თუ ვინმე საქართველოს სუვერენიტეტს განაპირობებს ყველაზე მეტად ლომისწილად, ეს არის დასავლეთი. და ამ დროს შენ გამოდიოდე 3 მილიონიანი ქვეყანა და ამბობდე, რომ მე მეგობრები არ მჭირდება, მე სუვერენიტეტი უნდა დავიცვა დასავლეთიდან. ეს ნიშნავს, რომ დასავლეთს ეუნები უარს და დასავლეთმა რომ ერთი ფრაზა დაგიწეროს. ამას არიზამენ, რა თქმა უნდა, მაგრამ ფრაზა რომ დაწერონ, რომ
ჩვენ დავიღალეთ საქართველოსთან რაღაც ურთიერთობების გარკვევით და ჩვენ არ გვაინტერესებს საქართველოსი სუვერენიტეტი როგორი იქნება, მაღლაწავა, დაბლაწამო, გამტკიცდება თუ არა, საქართველო არის დამთავრებული. დასავლეთმა რო თქვასო, მათ არ აინტერესებს საქართველოს სუვერენიტეტის ბედი. საქართველო არის დამთავრებული და ესენი სუვერენიტეტს იცავენ დასავლეთიდან, იმისგან იცავენ, რაც განაპირობებს ჩვენ სუვერენიტეტს და ეს არის ცინიზმი. ენას, მამულის და სარწმუნოების სახელით გვართმევენ ენას, მამულს და სარწმუნოებას. ნიკა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეჯამებისთვის. ეს ნიკა ობოლაძე იყო ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი და მე გადაცემას დავასრულებ ნინო ცაკეკელიასთან ჩართვით, რომელიც თუ არ ვცდები გაყვა კერა ჯერ კიდევ ამ სვლელობასთან ერთად არის, რადგან კავშირი გამიწყდა პროდიუსერებთან, არ ვიცი, მაგრამ იმედია ნინოცას ხმას გავიგებ. მარში, თავისუფლების მარში ევროპისთვის მოუყვება სანაპიროს. თავარი მიზანი იყო ერთი, რომ მისულიყვნენ საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენციასთან ახალგაზრდები და სალომე ზურაბიშვილისთვის ეთქვათ მადლობა იმ თანადგომისთვის, რაც გამოიჩინა საქართველოს პრეზიდენტმა და იმ ხარდაჭერისთვის, რომელიც ბოლო დღეების მანძილზე, რაც პროტესტია თბილისის ქუჩებში, არაერთხელ გვესმის სალომე ზურაბიშვილისგან და დღევანდელი მიმართვის გამოც. შემდეგ უკვე მათი მიზანი იყო, რომ უკვე მისულიყვნენ ქართული ოცნების ოფისთან, სადაც საპატრულო პოლიციის განსაკუთრებული მობილიზებით დახვდა ხელისუფლება მშვიდობიან მარშს. ისე რომ ახალგაზრდები არც კი ასულან ოფისის მიმდებარე ტერიტორიაზე, მათ თავიანთი პროტესტი გამოხატეს სანაპიროზე, რომელიც ამ დრომდე არის გადაკეტილი და ახლა უკვე მსვლელობით მიუყვებიან ისინი ისევ თბილისის ცენტრალურ ქუჩას. მიზანი არის, რომ ყველამ გაიგოს მათი ხმა. მიზანი იყო ის, რომ დღეს არ ყოფილიყო ისეთი დღე, სადაც როცა პროტესტი იქნებოდა მხოლოდ რუსთაველის გამზირზე და ეს პროტესტი თბილისის ქუჩებშიც უნდა გაეგოთ. ჩვენ შეგვიძლია ახლა აქ რამდენიმე პერფორმანსი შედგა და ამ პერფორმანს ჩვენ დავესწარით ადამიანებს ახლო მდებარე რესტორნებიდან. აქციის სიმნებად ქცეული სიმღერები ჩაურთეს. გვითხარი თქვენი სათქმელი რა არის, აქ რატომ ხართ? ევროპაში, წინ ევროპაში არარუსულ კანონს, არარუსულ არარუსულ გასაგებია, მადლობა. თქვენი სათქმელი რა არის, გვითხარი? ძალიან დიდი ხანია სლობენ შეგვაშინონ, გამოსვლით გამოვიდნენ, ძველი ბიჭები დაგვიყენეს და როდის უნდა მიხვდნენ რომ არ მუშაობს, შემომდე არ გადის. თქვენ გესმით აქ, რომ ახალგაზრდები ასრულებენ საქართველოს ჰიმნს სიმღერით მთელი გზის მანძილზე და საპროტესტო შეძახილებით მოდიან. ამბობენ, რომ პროტესტი გაგრძელდება იქამდე, ვიდრე ამ ქვეყანაში რუსული კანონი არ გაუქმდება და ახლა მხოლოდ რუსულ კანონს არ აპროტესტებენ ახალგაზრდები, ისინი აპროტესტებენ ხელისუფლების ძალადობას, რომელიც ქართულმა ოცნებამ გამოიჩინა აქციის მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ. გესმით, საქართველოს ჰიმნი სრულდება ახლა აქციაზე. პროტესტის მონაწილეები ახლა თავისუფლების მოედნის გავლით ივლენ რუსთაველის გამზირზე. იქ კიდევ ერთხელ შეჩერდებიან თავის საპროტესტო გზავნილებს, კიდევ ერთხელ გააჟღერებენ და ამბობენ, რომ დავას არ აპირებენ თბილისის ქუჩებში. სულ იქნება პროტესტის ხმა, იქნება ყოველ დღე არჩევნებამდე. არ დაუთმობენ ამ ქვეყანას რუსეთს, არ დაუთმობენ ამ ქვეყანას ქართული ოცნების რეჟიმს, რომელმაც დღეს პარლამენტში პრეზიდენტის ვეტოს დაძლევით კიდევ ერთი მოღალატეობრივი აქტი გააფორმა. როგორც გითხარით, ახლა სვლელობა უკვე მიემართება თავისუფლების მოედნისკენ და შემდეგ უკვე რუსთაველის გამზირზე. ხო, ეს იყო ნინუცა, მოკლედ ამით დავასრულეთ დღევანდელი დღე. დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით. მესმის, რა ემოციებით ხართ დღეს? მესმის, რომ ეს იყო ძალიან მძიმე დღე, უმძიმესი დღე თითოეული ჩვენგანისათვის.
რომლებმაც ნახეთ თუ როგორ შეიძლება ერთ დღეში გაყიდო შენი ქვეყანა თვალის დაუხამხამებლად.